Espanelma da Portugalielma mebajebma ananasshi damaluli 100 kilogrami kokaini amoiges. Garda amisa samartal damtsvelebma operatsiis farglebshi damnashaveebis laboratoriis demontaji ganakhortsieles. Politsiam sul 745 kilogrami narkotikuli nivtiereba amoigo, romelits Evropashi Latinuri Amerikis kveqnebidan chaitanes. Kokaini im kompaniis gemebze aghmoachines, romelits Panamidan Portugaliashi khilis importit iqo dakavebuli. Politsiam sakmeze 9 kolumbieli daakava. Ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ევროპაში ნარკოტიკული ნივთიერებების გადატანას ხილის დახმარებით ცდილობდნენ. Როგორც ირკვევა, ნარკომოვაჭრეებს ორი ქვეყანა 2017 წლის აპრილიდან ერთობლივად ეძებდა. პოლიციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ დამნაშავეთა ჯგუფი ნარკოტიკულ ნივთიერებას სწორედ ბარსელონაში ინახავდა. გამოძიების ფარგლებში ცნობილი გახდა, რომ დამნაშავეებს კოკაინი ყოველ 15-20 დღეში მადრიდის ლაბორატორიებში გადაჰქონდათ. პოლიციამ მსგავსი ოპერაცია ნოემბერში ბარსელონასა და მადრიდში ჩაატარა, სადაც 400 კილოგრამი კოკაინი ამოიღო.